მოგესალმებით უყველას, ეს არის თემურ გვარაძე, რაღაც თქმა უნდა, ბლოგი ნომერი 3. დღეს არ არის მზე, ასე რომ არ დავიჯღანები. აი მედია ვიდეო კამერის ფერები და ასე შემდეგ, კარგი გახ. Community post-ი ვინც ნახეთ, იმათ ალბათ უკვე იცით, სადაც მივდივართ დღეს და რაც გვაქვს გეგმა. მოკლედ პატარა გეგმების ცვლა. აბა ვინ იცის ეს მანქანა? Tamashidan Need for Speed Heat. ეს მანქანა არის პრომო მანქანა იმისი, რა ქვია, Need for Speed Heat-ის, ვინც იცით. Ძალიან მაგარია და რა. იღებებ 1 მილიონი მეტით. უფ, კი, განს ნახე რა სიფათი აქვს. Ciao. Polestar. ჩვენ კიდე გვინდა, რა თქმა უნდა, DJI-ის ფირმა. შევალთ ახლა. ესე გიორგი დანელიას მოკითხვა. შენს ფირმაში და ფილიალში მივდივართ. ეს სკულპტურა. ან რაღაცა ფეხი კი დავინახე და. ეხლა რო გაცოცხლდეს ბოში. ბოტასი და ამუღამეთ ჩემი. არ გაინძრე ბოშკო, თორე შემოგარტყო ბოშკო. და არ მევასება ეგეთი, ანუ სკულპტურები ჩითავს ხოლმე აქ როშები გაშეშებულები დგანან და მე რეუსვას ნიო. აჰა, მოვედი. ო. აი DJI-ს ფირმას გაიჩიტა. არა, შესასვლელი იქიდანა. აი ეს არის. ეს არის? იო, ნახოთ აბა DJI-ს ფირმაში რეები აქვს. ნახე რა როჟა. ეს ვაფშე რა საკეთებს? იღებს თუ. იმას აბა დადეს და ხო, ვიკა. მე დახსოვს. აქეთ დრონი, Mavic Air-ი. ასეც. დიდი. აი, იქითკენ არის ნახე ხო რაღაც. მიხო ეს. მოკლედ ესეც ასე. მადლობა DJI-ს, სამწუხაროდ არ ქონდათ ისა, რა ქვია, wide angle lens-ი, მაგრამ დავითრიეთ memory-ს, ანუ კარტა რა. გადაობა, სასაცილო ისტორია. ამაში მიდევს ხოლმე ჩემი ბანკის კარტა, ასე ვთქვათ. და ნუ ამითი ვიხდით ხოლმე. სამწუხაროდ ეს კარტა, რომელთაც უნდა გადამეხადა და რამე, დამრჩა სახში. მაგრამ კიდე კაი თაკოს ქონდა თავისი. მაგრამ რატომ ქონდა ჩემი? კარტით. ჰო. ყოველ შემთხვევაში, ანუ რა მაგარი რაღაცა არის ესა, ესეთი აპლიკაცია არსებობს ჩვენთან ნორვეგიაში, ოსლოში, რომელსაც ქვია VIPS. VIPS არის ფულის გადარიცხვის საშუალება, აი რამდენიც გინდა და თუ გინდა ის რა ვიცი, 7-8000 დოლარი გადარიცხე წამში, ეგრევე. აი გასასთან რო ვიდექით, იმას აკეთეთ, რა ქვია, ნუ შევამოწმე, რომ ვაიმე ჩემი კაი კარტა დამრჩა მეთქი სახში, როჟამ არაუშავსო და ნუ თაკოს გადაურიცხე VIPS-ი, აი წამი რა, ხუაზე ხა იმ დააწექი ფულის გაგზავნას, ანუ ტელეფონში მაქვს ჩემი ფული, მაგრამ კარტა არა მაქვს თან წამოღებული, შესაბამისად კარტა გჭირდებოდა, თაკოს გადაურიცხე, აი წამში მივიდა იმენა ფული და აი მევასება რა, იმენ ესეთი რაღაცები, იმენ ძალიან რთულ მდგომარეობაში რო ხარ, ხუაზე ხარ, ფულს იხდი და კარტა თან არა გაქვს, მაგრამ მეორე კარტა თუ გაქვს, უცბად კაპ გადარიცხე, ეგრევე იქვია რა. ეხლა გაჩვენებ პარლამენტს, მერე წავალთ მეფის სასახლისკენ და მერე უკვე გავტესტავთ, კი დავაგემოვნებთ, არაფერს არ გავტესტავთ დღეს, დავაგემოვნებთ ნაკინების მეფეს. სხვათაშორის ისე ამ, ანუ DJI-ზე მკითხეს, კმაყოფილი ხარ? ძალიან კმაყოფილი ვარ. პირველ რიგში მადლობა ომარის, რომ მირჩია. და ნუ ისედაც ვაპირებდი ამის დათრევას, იმიტომ რომ მართლა ანუ თავის საქმეში ყველაზე კარგი არის რა. პატარა არის და მოხერხებოდ რა, აი ისუათი ხილი საქართველოში. არდა მოსკოვის პროსპექტზე ქონდა ტრანვაის თემატიკა და რა ვიცი, ძალიან მაგარი იყო, რატომაც არა. აი რა, ვის რას უშავებს ახლა? ნახე რა ლამაზი არის. წნარა ცა გაიყო თავისთვის მიდის. აი
Na, autobusis miqvebam. Garmoniani autobus. Ah, Garmon autobus. Khalakis transporti, imina khalakshi rom na iqos. Sakartveloshi arojobebda ekha ro imena is iqos, rakvia. Tramvai iqos, vidre magalitad, ravi, marshrutkebi, kho? Sitqvaze alo. Chvens ukan aris parlamentis shenoba. Didi iseti araperi. Anu rogor aris Norvegiashi moqobili situatsia. Aris mepe, romelsats ekha male miwaketkhavt da aris parlamenti, romels debareobs chvens ukan. Parlamentul are să ziri tădim mamuzrave băle, cu acne. Sănu, mă pus și auzi la chairios, mam dedat pe chef zăcidi. Azi, săxși a brzara câteva stau să săxleșii pulsi reps, ozdat samet procents. Cine chel pasi să uchtid, mă pus parlament, dar auzi cu acne mă dis. Parlamentul scuie tău absoluturat, cu el a pers rai cine barogori cine bădaragăța. Anu, parlamentul are smart holizala, rad cum a parlament să stau și partea bine cauzda, is partea, xaromel zari să tăvăși. Isini martaven ziritadat. Tu mounda situaze mepes rom raime kanonshi shetsvalos an chaerios an ragatsa sheuzlia, magram ai zaan ishviatoba da ishviatad aris. Ragatsebs chaeria tavis dros. Khoda moklet Karl Johannis kuchaze vimqopebis. Karl Johannis aris igive Rustaveli, rogoch chventan aris Rustaveli da nanu am kuchase aris frazebi misi ra. Rogor aris isa mepes tqalsanshi? Ra. Ii cu arabeți roste oan mepe. Ai greu dat ce rup. Am cuceaze, ii ghive tematica, zostini ruari, am hoiți, engleși ruari, am jaris ca ce bine dgana holme. Da, zidi, hinjoba ruade, tu tauzi. Ege te bine dgana nicat. Da, imina, izdeți, magar se gada bine holme. Dar raport și-mi ga iară nahe. Ai, o imina. Deci mi-a pisat sa hle. Ce-mi sucan. Ai, e care mi-a pisat sa hle. Da, mă pe zracuia? Horror. Re? A, mă uita de Elisa. Re, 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 re. Da, da, da. Horror, ara, horror de era. Babu isa cheli cuia mă așa. Șeni s-a fost pagis mă stau leblis dedat. Da, icu e norogiul lis dedat. Haraldi. Harald, horror de gheara. Horror. Horror, ia, ia, ia. Hodor, hodor. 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 Hai, îmi cuci din Dublin, din Sulbolo, din Ese Amodis, zirta dat scolebi, modi din Ese Treze, modeli isa, ola scola stau isa isa. Acuia? Droșa. Droșa, abra, sahlia, ola periațeria, modi din Aka, Akib, imazul acuia, Aiwan, zegad modis mepe, da, și ba ese. So, that's it. That's his job. As a king. Ale des iqo mepi sasakhle, mepe Haraldi sasakhle, kide ertkhel ambob, ak gamodis kholme 17 mais da ikinevs khels, bavshebs skolebs, ravitsi, studentebs, vins modian da ase shemdeg. Da eg aris da eg, sho meti amatan araperi ar khsel, anu tavis zis ekha shignit, tavis prinstan, princesastan ertat. Da arian ram. Tsxoroben. Araperz araketen, tsxoroben mepuri tsxorobit ase tu is. Khanda khan. Haraldis mere vin aris? Mă am prins Joachim Trocui. Prinsi? Ho. Arăți magat sahele, vin magat de dat. Vici mi-a pisa sahele. Scoate așa, prinses, prinses, da, prinses, astăzi, misul lui Ara, helmac și amort meu. O vând, arăți să dira prinses, da, prinses, ai. E ce mi-a dat să-mi sa hus roveze, ti dragața, curse cu itare, bine. Mașina, nu mă uhte, iset. Adgilas s-a dat, anu, es princesis fondi dani, cu da sponsorebule, es pola persa, dat mi-e ca uira, garci, on, cartma și arusul. Arci arabi s-a arusul, era prins, da princesa modienă. Oda mă uida, uira, ca garci, metele bita la gase, ce am uchi de bulle, ia, s-a arusul, mă uida, hai eu, mitra, ichid princesa mă uida, hai eu, da, bă, ce ole, bă, tu azi meti uira, ca clienti, ahua, zaro, ara, ahua, ahua, metki, da, mă stau level, mă se pehim, princesa, da princesa. Metki, ei, zaro, ara, ahua, beciavis. A beciave? Mașina are țodi beciave. Dacă are țodi? Are țodi. Are țodi. Nu regăsești ce am dat, dacă ești cu tamașovdi. Tamașovdi.
Ho. Nu da sio. Moglet, gueqo paixa mepestan bodiali. Zavidet, da, davagemonot. Torgataze, es ari Kalyohanis gate, chven midivar Torgataze da ik davagemonot ukve naqinebis mepe. Ara mepeo. Moda igre. Shechmur. Nakhet ra vipod. Nu ai șau cu visini. Da, e să ce mi-o cauți. Mad să fie de la. Orchidee scaus, mă rog. Ara, orchidee scaus, mă rog. Ai achitat sarna. O, razan, mușni la gasevi. Pavel, pse arte, dita, nu, am eu asa. Poza. Ceau, era ceau cu la feri. Deci, mă rog, e mine zeon zirski. Am indim, care-i da gunt. Rogam o dia de sahel, dar ți-ai zis, ui, mă sa pe rebda. Magram e fac sota, mi m-a sacna. Zegamovi, da, da, ragața. Polați magari, ar fi sunt zan zeada. Sina logi rogorico. Ragat cum am dat-o, a ca se regiares. Online unde se ucoate. Da, e ca aplicație ce ucoate, da, e rogor scheda tu elo de vitrodis. Ca că te vendam, mergeți-le momi. Hai, scați-le, ca și eu nu s-a slășit, a gena het. Helze. Da, asfa. Spirti, de ha daca tu alegi bine, sa te cati deva escola pere, cu niu apoi aga musa o bine, dar am iarna dacel si usor, tot magari daca o bule biania. Mam, ai ha daca tu alegi bine. Aga sara pere. Si vede. Am epsi mina, rasa zginda, ce da? This is all. A ce si au cotet, ai ST. Da, act gide ST. Nu e la. Că bine o lovă, asta e bine, da, preze, evident. Anu, realul arată megonaro, e cu nakini. Magram nakini ar gamut, se sare pro waplist tematica. Nu e ca da, lovă de bitrix. Arată cum am dat și cu tiligoc. Ce nu ar numeri asut hmut sta otri. Asta mă zna metex mete ehlaga getesta. Arogoric neva. Asta e un plăzavă. Patron zediti. Ei, cine are un morven al lui are? Ar trebui ai tu credut meregau adi de primăși. Montajul da n-aștept. Zetro muacte, zis gogo tau is platzai cu ansamblu. Ei, cine morven al lui are? N-aștept o gordă distan. Gamzades, gamzades. Zadar iot zeril mumi vidai, clam. Telefonze. Da. Tau credau. Nu, ok? Seria, ready! Ce e leia eu? Acht! Ok? Roza, acheteps! Unicorn, ragat! E sari, la uveciul și în sasa achetepse! Nu, ok? Ah, e bun! Mi-a ceali ce-o stipi! Ragat, da? Ok, o să vii, ai reblumat! Erți, orțonța! Nu, vei găsi evident ce înseamnă de glas. Da, da, scalo. Nu, bă, ce-am? Autolul, să-l dau. Da, bă, ce-o nita cu? Unde e aici? O arăsă nebie. Nice! Aba? Fark ma copili? Nice! Office panelia. Hai, ce în adghilia regul, da sa ajutăm noi cu apșe. Hai, mod iar tot. Isra, Alice. Nadinia. Au! Zangem realia. Zangem reali la mea. Da, da, ce-ți gemu? Marti. Ara. Au, mina. Coteria, raimet, că bine e urobar, să știi. Es ramdenat ghirs, rauci, ramdenat ghirs. Asa 30. Asa 30. $18.
anum is mem goni 50 dolari an irats aris da isa isini isetia rakuia zan ai shegila sheukveto svada svane pokemonebi spanjobobi au ratsia da ravici 1000 ragatsaeb shegila sheukveto isini upro zvirianebia es aris ai mainstreami rasats qola qirlobs ase tu ise nge tema iqo a esini 180 kronikis da anu es da is erti da igivia nu saizel unaxet 400 kronikis da ver gamirkovia ravsha Javia. Ai, ca cigaretă ce țeau de mine, mă uită de eu, cu altă, nu? Ca avori, cu gara. Dar. Javia. Ara, anu, negonaro, pro e sic neboda. Didi dar am, anu, sa ce mai la dor tu dar a gata, anu, bun, e zis de țeau de aia. Iar tu aplizi doma, că iar. Cigarete iar, mă gram. Roșu, vigațam. Es electro scooterebi tot moțraobe. Khoda kinagam gaigdes in. Zan nerdis gemoa. Zed meta. Ekhada amugam kho. Man gemri. Kho, man gemrele ya. Akhir ugur damqoba kamera. O O Kairami, magari camera, magari maqobdeli va. Vesh. Temura robot signa garet gamoiqan. Da da. Takoras bukna opsi. Have any problem? Nope. I don't. Ara ara, whats up sir this game? Da imina am sorda. Mamis danarcheni rats iqo, anu ra iqo. 1-2 naqinis burtula iqo da danarcheni as jelibonebi da ragatsa didebi da mshaveebi da ragatsa da qrelzevi. Sio, that's it. Anu vizualze zan magari ar. Mam rogorc aseti. Sachem unakleba. Me kha prosta vitsi ro akhlosh toaleti ara mag. Tori didi siamonebi. Kai, rikshit goma mezareb. Magari rigebia, cina vlogshi sadats viqavit gaxsot ara, inkhela ramkhela rikshi vitekit, efti chais, aseti khalkhmravloba da eseti gulyanka ase vtkvat, osloshi zaan ishvetoba aris khol, anu ishvetoba ke sertod ara are. Norvegiashi rogor aris khol, esit orshabatidan paraskevamde khalkhi, an orshabats qaroche 7 saatze gamolagdeba mteli korpusi, tsava samsakhurshi, 4 saatze 5 saatze shelagdeba mteli korpusi. Da, amis mere ese gizeldeba oshabatdan paraskevamde. Paraskevs 5 anu dilis 7 saatze gamolagdebian, ratkomaunda paraskevs tsavlen imushaveben. Mere paraskevs sagamos 4 saatze 5 saatze shelagdebian sakhlebshi, tan mteli padi esdi ra. A mototsikliste-ma twini gaghunes. Kho da shelagdebian sakhlshi, ese 4-5 isken da 7 saate isken iso garet gamolagdebian. Anu paraskevs sagamos da daiqeben smas. Svaven paraskevis shabati. Nu es iseti mainstream sastavi da qiras zogi, iseti zan loti, chemnaeri. Ai, da metkhoma magartvi. Kho da anu vins shabatamde svas, nu bakhmelia shesavamisat qiras, vins qirasos bakhmelia samsakhulshi. Na, dabla midis chama. Zevit midis shopping imen. Sul, teli shenoba ari shoppingis. Sul aris mengoni 5 sartuli tu arzdebi. Rogorc Tbilisi ari? Rakuia imas Tbilisi ro ar. Tbilisi moli Gudvili ari. Ara, Gudvili imashi ro maris. Kho, is pointia. Suli kitke ro aris, rakuia Tsketisken. Digmisken. Tbilisi ari. Moli ari, tipo. Izmali. Ragatsebi mide shalo ali rame. Ert sportuli gamosasveli baris. Kondes. Costul e gramul, e un pic de. Ai, e. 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 Ai, e.
თუმცა კი ვითომ 1 2 რაღაცა გვჭირდებოდა რა, ანუ ცოტა შარვალი რაღაც ფეხსაცმელი დასაცმელი რამე და ერთი მიყვა მეორეს მიყვა და შევჭით აი საათ ნახევარი შიგნით კაროჩე და ძლივს როგორც იქნა გამოვედით გარეთ. ეხლა ავტობუსისაკენ ჰერი უკვე მაგარი მოიღრუბლა, სადაც დაცხებს იმას მივასწროთ, ასე რომ მივასწროთ და სახლისაკენ ჰერი ესე ჩავედით თუ ეს ესე გადავჭრათ და მე მეფეთან გავიარეთ. ჩვენ საყოველთაო. ხო, ვიღაცა ელოდება. ხო, ვიღაცა ელოდება. ყოველთვის ეგრე. ვეფხვი მე. ვეფხვის კუთთან ვარ, ვეფხვის თავთან ვარ. ხან როგორ. აი, კაი დღე გამოგვივიდა მე მგონი. კი, მაგრამ ერთი კურა აღარ გამოვალმე არ სწორ. იმედით ახლა სახში. მარე მივატყოთ. დისბალანსი. აი, home sweet home. რამე ხო არ დაგჭირ? არა. ყველაფერი ადგილს. დაგვერდი რომ ყველა ვლოგში ეგრე გამოდის. წინა პირველ ვლოგში რა იყო გეგმა? ანუ რა იყო პირველი? ვაფშე გეგმა იყო და ვაფშე რა იყო პირველი ვლოგი? რა გადავიღე? ისა. რა ქვია იმას? სუპ იაპონური. ხო. და მაგის მერე რაღაცები ქენთ კიდე ვიტასავით. ან ჯერვიტასავით და მეორე ვლოგი ვაფშე პიზდეცი იყო იმ. ვაფშე არ იცოდით რა იყო. ხო. დღეს ვაფლები გვინდოდა და მაინ შოპინგი გამოგვივიდა. ანუ შოპინგი პლუს ვაფლები. ხო, მაგრამ მეორე ვლოგში შენი შოპინგი ძირითადად? ხო. ზერთად კი მარტო მე ვიშოპინგი. ხო. დღეს მე. ხო. ხო. და მესამე ვლოგში ბავშვი იქნება ალბათ. მეოთხეში. ეს მესამე. ანუ კარიერა მისახე. მოდი რა, მოდი, ვისი რა ზვიზა, მოდი ახლა შენ კამერა და შენი ლაპარაკი. ია დამღამებული მაქვს. ეხლა რა უნდა, აი მესამე ვლოგია უკვე ყელშია. ჯერ ყარა გამოჩენა არ მინდა. ბიჭო, რა მე ლაპარაკი. და რაღაცა და მე უცბა ბრახტა. მოგესალმებით უკვე და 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 ეს გვერდი და. ჩემო გარგემო ეს არის თემო გვარზე და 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 და. ეხლა ხო ვიცი. ხო. ასე რომ this is my vlog me. You want your channel? Create one. No, thank you. I don't want. ხოდა. ანუ. ანუ. ბავშვზე? ბავშვზე. ეხა დაგეხება. ყველამ თქვა რომ ანუ აი როდის აპირებთო პატართემ გვარაძე სხვა არაპირებთო. ისეთური, ასეთური, ჯერ არა. ერთი, იმიტომ რომ მე ვიცი რომ მზად არ ვარ ბავშვისთვის. მეორეც ის რომ მე არა ვარ მზად ბავშვისთვის? ხო, ანუ ხო რა. ხოდა. ისა რა ქვია? თაკო დაიწყებს მუშაობას. რაღაცა იქეთური, აქეთური თავის კარიერასაც მიხედავს. ცოტა უნდა გავფართოვდეთ, ცოტა უფრო დიდი სახლი, იმიტომ რომ ჩვენთან ეტევა ერთი კატა. და всё. და ჩვენ. ხო და, ასე რომ უნდა გავფართოვდეთ და რაღაცა და მეორე იქნება ბავშვი. ასე რომ კაი 1-2 წლის ამბავი კი არის მინიმუმ. მეტი თუ არა. ხო, მეტი თუ არა. ხო და როგორც ხედავთ, შემოკარგებო ამასობას ჩვენს მოჩანჩალდით სახლში. და აი ესეთი დღე გამოგვივიდა დღეს. იმედია ჩვენთან ერთად როგორც ყოველთვის თქვენს ისე ამონეთ. აა, ხო, მეთან იყო თემურგვარაძე. თაკო, მაგერ კადრში. ხო და, რავი, აბა, ჰე, აბა, ხო, მომავალ შეხვედრამდე. და რავი, როგორც ყოველთვის, ყოველთვის ეჩავების დაბეჩავებო, ჩემო ანტი ბეჩავებო, არ დაგავიწყდეთ. Stop. Open the gates, man. Open the freaking gates.